დღეს გორიმოლის დაბადების დღეა, ამ დღესთან დაკავშირებით გორიმოლის შერჩეულ მაღაზიებში ექსკლუზიური 70%-მდე ფასდაკლება და 50%-იანი ქეშბექ აქცია მოქმედებს. აღსანიშნავია, რომ შერჩეულ მაღაზიებში მომხმარებლები ფასდაკლებებით და ქეშბექ აქციით ერთდროულად ისარგებლებენ. ამასთან გორიმოლის დაბადების დღის აღსანიშნავად მომხმარებლებისთვის სხვადასხვა გასართობი აქტივობები დაიგეგმა. ერთი წლის წინ MP Development-მა ქალაქ გორში საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი პირველი მრავალფუნქციური სავაჭრო ცენტრი გახსნა. კომპანია MP Development-ი 2012 წლიდან ოპერირებს ბაზარზე, რომელშიც დღესდღეობით გაერთიანებულია საქართველოს მასშტაბით 13 სავაჭრო ცენტრი, სადაც 300-მდე საერთაშორისო თუ ადგილობრივი ბრენდის მოიჯარია. აღსანიშნავია, რომ MP Development-ი მაკავშირებელია ბიზნესსა და მომხმარებელს შორის და კომპანიის მთავარ მიზანს წარმოადგენს რეგიონის განვითარება და სამუშაო ადგილების ზრდა. გვქონდა აქტივობები ჩვენი მომხმარებლებისთვის, კარგად გაერთნენ ჩვენი პატარა სტუმრები და ჯერ კიდევ გელოდებათ 10 საათამდე აქციები, ფასდაკლებები და კრედიტბანკის ქეშბექ აქცია. ასევე ფასდაკლებები გვექნება კიდევ მომდევნო დღეების განმავლობაში. გორიმოლი არის ყველაზე მრავალპროფილური სავაჭრო ობიექტი გორში და მთლიანად შიდა ქართლში. ჩვენს მეზობელ ქალაქებშიც ამხელა არჩევანი და მრავალფეროვნება არც ერთ სავაჭრო ობიექტში და ერთ სივრცეში არ არის. შესაბამისად, უკეთესია კომფორტულად მობრძანდეთ ჩვენთან და ნებისმიერი სახის პროდუქცია შეიძინოთ. ვულოცავ გორიმოლს დღევანდელ დღეს. ძალიან სასიამოვნოა ჩემი აზრით ყველა გორელისთვის გორიმოლი, იმიტომ რომ ხშირად მოვდივართ მე და ჩემი მეგობრები, დროს ვატარებთ. ამის გამოც მოვედი აქ, რომ ეს ფასდაკლებებია და რა ვიცი, ძალიან კარგია. ქეშბექით ისარგებლე? დიახ, ქეშბექით ვისარგებლე. დღეს ბავშვები ძალიან გაახარეს. ისედაც ეს ყველაფერი ერთ სივრცეში როა, ჩვენთვის ადვილი მოსასვლელიც არის, სასიამოვნო დახვედრაა და კმაყოფილები ვართ გორიმოლის გახსნით. ხშირად შოპინგობთ ხოლმე გორიმოლში? კი, ხშირად მოვდივართ, იმიტომ რომ ყველაფერი ერთ სივრცეშია და მოგვწონს. მომწონს დღევანდელი დღე, ძალიან ფერადი დღე იყო და ძალიან კარგი დღე. მადლობა აქ ვინც მოაწყვასე და მადლობა გორიმოლს და განსაკუთრებით ასე ვთქვათ გოგოებს ჩემი აზრით მოეწონებოდა გვერგვინები, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია და ძალიან საყვარელია. ძალიან გახარებული ვარ ახლაც, ძალიან ყველაფერი მომეწონა. ყველაზე მეტად მომეწონა აი ახლა რასაც ვიხატავ, რადგან არის უფასო ისედაც და ძალიან ლამაზ ნახატებსაც ახატავს ეს გოგონა და ყველაფერი ძალიან ლამაზიც არის ახლა ძალიან ორგანიზებულიც და მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო გორიმოლს დაბადების დღე.